Evandeli, ჩემი გადაცემის სტუმარს, ქალბატონს, თამამად შეგვიძლია ვუწოდოთ ქართული ჯაზის დედოფალი. ქალბატონი მაია ბარათაშვილია დღეს ჩემთან სტუმრად, შეეფექტებო. მოგესალმებით. მოგესალმებით. პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომ არაჩვეულებრივად გამოიყურება. ძალიან დიდი მადლობა, მე ვარ კარგი კონიაკივით ჩემო კარგო. რაც უფრო მეტი წლის არის, არომატი უფრო იხსნება. პირველად შემიძლია ჩემი გადაცემის ისტორიაში ვთქვა, რომ დღეს ისეთი სტუმარი მყავს, რომელთან ერთადაც გავაჯაზებთ. უბრალოდ დავაზუსტებთ, ჯაზმენი ბრძანდებით თუ ჯაზბუმენი? 21 საუკუნე ისეთი მზაკვარი რამეა, რომ ემანთ ვინმეს არ ვაწყენიდოთ, მაგრამ მე მაინც ქალა დაღვიქვავ თავს. კი ბატონო, ჯაზმუმენი, კი ბატონო. მახა თქვენ რო ბძანეთ დასაწყისში ჯაზის დედოფალიო, ისე მეხამუშება და მცხვენია ხოლმე ამას, რომ ამბობთ იქნება ამოჭრათ რაღაცა უხერხულია. თქვენგან შეიძლება და ჩვენ შეგვიძლია თამამად თქვათ, იმიტომ რომ რეალობას ვერ გავექცევით ქალბატონო მაია. ეს ასე. ცოტა ჯაზმენი ყო საქართველოს ქალბატონო მაია, მაგრამ მე ვიცი ეგრის ბრალი. ჯაზ პლუსზე ვერ მღერი. ხო და აი მაგის ბრალია ზუსტად ალბათ რომ აი ცოტა ჯაზმენი ყავს და ჯაზბუმენით მათ შორის. აი თქვენ მაგალითად ეხლა რომ შეხვიდეთ და სამი დალიე შეგერგებათ, რომ იმღეროთ, შეიძლება გამოვიყვანო ავე მარია. თქვენგანაც კი. არა, თქვენ კარგი მომღერალი ხართ. არა, თქვენ ივრათ იმღერებთ, კაცო, ვიღაცა, ვიღაცა, ვიცი. კი ბატონო, არ თქვა სახელი ლაგვარი პირობითაც ვიღაცა. გაიგებს, გამგები გაიგებს. ერთი ინტრიგნული შეკითხვა უნდა დაგისვათ და უნდა მაპატიოთ. კარგი? იცი რა, ჯერ დამისვი და მე მოვიფიქრე გაპატიებ თუ არა. კი ბატონო. ამერიკელი მუშების მუსიკას. ეს თავადი ქალბატონი, როგორ მღერი ქალბატონი მაია. ბარათაშვილის ქალბატონი. ბიჭო, მუშებმა ისეთი კლასი დადეს. ადე მუშავ შენ, არ გახსოვს ლექსიკას? ადე მუშავ შენ და მუშა ადგა. კი ბატონო. და მუშა მააყენა ყველა და აღარ გამაგზელი ეხლა ნახე როგორი გადახვევა იყო. ჯაზი არის მუსიკა, რომელიც ჩემი აზრით მოითხოვს უბერტატულ სიმწიფეს. სქესობრივი სიმწიფე თუ არ გაქვს გადალახული, ძალიან იშვიათ შემთხვევაში, რომ შენის აი სვინგი, რაც არის განუყოფელი ნაწილი ჯაზის, აი სუსტი თვლა, რომ შენ ეს შეიგრძნო. ამიტომ მე ყოველად კი არ ვთქვი, რომ მთელ მსოფლიოს მეთქი. უბერტატული პერიოდი გავლილი უნდა გქონდეს. თქვენ გავლილი გაქვთ უბერტატული პერიოდი? ესე იგი ვერ იგი. ესე იგი. ესე იგი უბერტატული უნდა მეთქვა არა და მაგით. ხო გითხარით, პროექტში არიყავით მეთქი და 3 წლის ხართ, კაცო, და მე კიდე 33-ის. ასე რომ აი სუსტი თვლა აუცილებლად ძალიან ეროტიულია ჯაზი. საინტერესოა, როდესაც ესეთი სტუმარი გყავს, თან რო ხუმრობ და თან ბევრ საინტერესო ამბავს და ისტორიას გებულობ და დიდი მადლობა ქალბატონო მაია. თუმცა სამწუხარო რეალობაში საქართველოში უნდა დაბრუნდეთ ჯაზის კუთხით, ისე ნიუ-იორკში, ნიუ-ორლიანში ისე არ ვართ საქართველოში, მაგრამ როგორ ფიქრობთ, ჯაზი უფრო უყვართ ბლუზი თუ ჩქარები ჩვენთან? აი დედა, აი დედა. თავარია ბგერას მოარტყა და იქ ჩქარი შეიძლება იყოს და მე. და კი ბატონო. აი ეგ არის ყველაზე მთავარი. საქართველოში თუ ყავს ჯაზ მსმენელი და თუ იცით 12-ვე სახელი დაგვარი. წარე ხუმრობა იყო, მაგრამ ესეთი წარე რეალობაა. ისეთ რა, თქვენ წარმოიდგინეთ, არც თუ ისე 12-ია. 132-ც კი არის და 132 1000-ც კი არის ჩემო კარგო. რა რაჯობია ქალბატონო მაია, მაგას ამიტომ თქვენ ახლა ძალიან ესე ხელის წამოგვეთ ნუმელაპარაკებით. არა, როგორ ძალიან. ვაიმე, უნდა მოგიყვეთ კიდე ისტორია. ესე იგი ადრე ერთი 20 წლის წინ, როდესაც დაიწყე სიმღერა, ტელევიზიით გადაიცა ერთ-ერთი პირველი და ჩავედი მიწის ქვეშაში და ერთი გურული ქალი ზის მწვანელ წყიდის და ნენა, შენ არ იყავი გუშინ რაცხას რომ მღეროდი? მე უთხარი, მე ვიყავი. ვერაფერი ვერ გავიგე ნენა, მაგრამ რაცხა იყო კარგი. ესე იგი აი ეგ არის, რომ შეიძლება, შეიძლება ეხა შენ ესე არაბრუნებდე, ვთქვათ, სულ არ იცოდე აკოლა და რა არის. მაგრამ რაღაცა ან მოგეწონება, ან არ მოგეწონება. ან არ მოგეწონება, კი ბატონო. ემოციის ამბავი. ემოციის კუთხით, კი ბატონო, ზუსტად მესმის რასაც ვთქვი.
კუთხური ჯაზი თუ არსებობს ქაბატონმა, ე მაგალითად მეგრული ან გურული. გენიალური. ესე იგი, როგორ რას ლაპარაკო? კუთხური არსებობს თუ არსებობს, კაცო? ჰა, დილა, ია, დილა, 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 დარალო, ინი არალო. ჰა, დილა, ჰა, დილა, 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 დარალო, ინი არალო. ვო, ქაბატონო, ყოფილი. ესე იგი, კუთხური კუთხური ჯაზი ყოფილა თუ ყოფილა? თუ ყოფილა და მე შინთან მქონდა ფანტასტიკური პროექტი და ესე იგი სვინგზე ლამაზი რო არაფერი მეგონა და ამერიკული ესთეტიკა და სვინგი და ეროსი და სუსტი თვლა და იქ მივედი ზაზა მიმინოშვილი ზურაგაგნიძე და მამუკა ხაღანიძე ადს გარდაცვლილი დამხვდნენ ჯიგიტები პროექტი ქონდა გერმანიაში რამდენიმე კონცერტი ქონდა და დამხვდნენ და მე მივედი ესეთი რა ქვია ესეთი წაულის ბეწვით გადაგდებული შლაპაში და დამხვდა ქინძი, ნიორი და სვანური მარილი მომაყარეს თავზე. აი ესე ხო, გესმით და აი გამოვიდა საოცრება, საოცრება. ვიცი რომ ჯანსაღად იკვებებით თქვენ? ამ ბოლო დროს საერთოდ აღარ ვიკვებები, ჩემო კარგო გამოვაღებ მაცივარს, შევხედოთ ერთხელ მას რა ქვია, სტაფილოს და გავიაროთ. აი საღამოს უკვე შემიძლია შევეხო და გავსინჯო კიდე. ესე იგი შეიძლება ითქვას რომ ახაც ჯაზი გეხმარებათ, იმიტომ რომ ეხა ჯაზს როცა უსმენ და მითუმეტეს მღერი, მაგ დროს ხინკალს დამწვაც ვერ შეჭამს ადამიანი ახაც ხო და ვერ შეჭამს, იმიტომ რომ ჩაგიხშობს ყველანაირ ეროტიკას და როგორ შეიძლება ხინკალი დიაფრაგმასთან რომ მოვა ის კუჭი თუ შეჭამე მითუმეტეს როგორში ძალიან არაჯაზური საჭმელია. ხო ძალიან, ამიტომ გეხმარებით. ძალიან, ამიტომ ჩემი ხორცის არსიყვარული და ხინკლების და ესეთი საკვების არსიყვარული მე მაპატიეთ ვისაც უყვარს, ოდესღაც მიყვარდა, სანამ ჯაზს ვიმღერებდი. ხო და აი ხო, ამიტომ ხო. კი ბატონო, მოკლედ კარგი დიეტა თუ გინდათ, ჯაზი უნდა დაიწყოს ადამიანმა რა. თუ გინდათ რომ ვაფშე კაი ტიპი იყოს. აი ეხლა ეგო საერთოდ რა თქმა უნდა, ხალხო. აი თუ გინდათ რომ ესეთი cool იყოთ მაშინ. მაგდენი აღარ მინიმუმ უნდა უსმენდეთ ჯას, კი ბატონო. თუმცა ხანდახან ცხოვრებაში ხდება ხოლმე რომ აი რაღაცა გიხარია და უცებ მე რაღაცა გწყინს. მე აღარ გიხარია. აი ახლა არის ეს მომენტი. ერთი კაცია მოსული ქალბატონო მაია, რომელიც ამბობს რომ დასა აღმოსავლეთშიო ქალბატონი მაია ბარათაშვილია ჯაზვუმენიო და დასავლეთში მე ოღონდ ჯაზმენიო. ჯაზმენიო. ხო კიდე კიდე. ხო და შემოვა და აბა ერთი ნახოთ ვინ არის. ფენში აფას. მოგძანდით თუ შეიძლება. სპატა შორის ქალბატონო მაიკო, ელჯერო სიმღერაზე მე და ქსოვრელები ვაწყობთ და ვშლიტავას მარტო. როგორ ახარ? როგორ ახარ? ვაიმე ქალბატონო მაიკო. Hello my friend. Hello. Hello. Cheers. კაცო, გურულზე გამოსულიყავით, არ გერჩივდა? რაც არის? მაში იქნებოდით ეგრე. რაც მაქვს, მე იმაზე გამოვედი. Just freedom, ჩემი სიტყვებია, ჯაზი თავისუფლება. მოგესახარ, რა სიმღერთან შემოვედით, ჯაზმენები მივხვდით, რომ ჯაზმენი ვარ და ჩვეულებრივი მოგდავებისთვის მართლა ჯაზმენი ვარ, ჯიმი ჯაბასი აბესაძე, ბრიტანული სახელი და იმერული გვარით. როგორ გახდი ჯაზმენი ჯიმი? ქალბატონო მაიკო, ვერ მიცანით? რომელი ვარ, იცი, დუეტის ჩაწერა რომიდო და ქალბატონო მაიკო, თქვენთან და როიალი რომესროლეთ მაგი ვარ მე. მოგიცანით ხო кай და თუ ვერ მიცანით ლაგალი მას. ნუ როგორ გახდი ჯაზმენი ალბათ დაინტერესებს. აბა როგორ? ჯაზმა მიკბინა. რავი სპაიდერმენში ასია რო უკვე ზობობა მერე სპაიდერმენი ხდება და ასია მე ვუ შპატაჩოვი თავიდან მინდოდა სასულე ორკესტრი ჩაბარება მაგრამ ამოფხადე სულ და დავანებე მე ხარ და მივაწექი ჯაზ ჯაზი თუ გიყვარს ჯაზი ახაც რა ამოლესი ლობიოს არ მირჩევნია მარა არა წერი არ გამაცხეთინო არ შეიძლება ქალბატონო მაიკო ხელო ეს არ იყო ჯაზი ეს იყო ამოლისილი ლობიოც არ იყო. რა ვიცი? ერთჯერო სულგერე გადაირია გაცინა. ჩამოვიჭ ამ რაი არაფერი მინახიაო. ეს იყო უმი ლობიო მაშინ შეტომარაში შენახო. შეიძლება. ჩასაბერ ინსტრუმენტზე მიდოდა თავი და დაკვრა. მაგრამ მე დავანებე თავი ერთხელ ჩავბერე და 500 ლარიანი ჯარიმა დამიწერეს მაგიძია უბრალოდ ვიდეო. ვაიმე ქალბატონო მაიკო ერთხელ ისეთი ძველი სიმღერა ვიმღერე სუ ბლუზები დამესია და ერთი აგერა გიდი. ჩივი ხო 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 ჯაზ თუ უსმენ ჯაზ ჯაზ მერაბკაშია ჯაზმენია არა მამუკაონაშვილი ჯაზმენია არა
Boris Bedia, Jasmania. About Quera Gasmania, Jasmine, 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 Ама ვინმე მითხარი ისეთი ამომავალი ვარსკვლავი. გამისვინე, კაი, შენ არ უსვენ, მაგრამ ოჯახში თუ უსვენენ ჯას. ვაიმე, ბაბო, ჩვენ აბესაძეები რო ჯასში შევედით, ბაბი ბიზიკო, ჯასში ქალიშვილები გან, კაცშვილი არ იყო იქანა. არის. ვაი, ისე მიყარ ჯაზი, ხალბატონო, მაიკო, ტანია მარია ორივეა ჩემთან სახში ნამყოფი. კი. ორივე ჩემთან ნამყოფია, კაცო. კონცერტებს თუ მართავ ხშირად. ხალბატონი ედა მაიკონ გავმართეთ. მაიკოთ რომ მოგვართოთ ხო შეიძლება? როდი სვიმღერეთ? მე და ბეჭო, რა არის ეს კოვიდი? სუ ამომიღეს ხომ? 92 წელი იყო. რომელი იყო? იცით, მე მახსოვს, მე ვიყავი მაგ კონცერტზე, კაცო. და მაშინ დაბადებული არ ეყავი. არა, ვიყავი და ხალხი ყვირო და ეგი მაიაო და ეგი რაიაო, ასე იზაბადო. აი, სუსტად ექსიტყვე შეკერა მაგზენდავს, მე ვარ დამავიწყდა. სხვათაშორის ქალბატონო მაიკო, არის რაღაც ცნობილი ფაქტია, პრესაც წერდა, საზოგადოება ამბობდა, რომ ჯაზმენების კონცერტზე ხალხი თუ ყვირი შემიშვით, შემიშვითო, მე რო გამოდივარ ხალხი ყვირის გამიშვით, გამიშვითო. გადაღა გეგებიგონე მიმიშვით, მიმიშვით, ეს ეს. ჯიმი, ცნობილი ჯაზმენებიდან ახლა ვისთან ქონია შეხება რომ გაიხსენო? ჩიქორა! არი ეგეთი ჯაზმენი, ჩიქო, მეუბნება ერთხელ ჯაბოვიჭო, ვიცი რომ სული ჯაზმენი ხარ, მაგრამ 100 სილარი როიალი სატანა ძვირია ფასები. ხო. მერვე სართუზე იყო, ხალბატონო მაია, ჩამაწვიდა ჭაჭები მან თუ არა, რა გაგაბა. ხო. ლუი არმსტრონგთან თუ ქონია შეხება? კიდა მალე გაგვაშველეს მე. კი, როგორ არ ქონია. და გაგვაზე. სპათაშორის ერთი პერიოდი ლუი არმსტრონგობას ვიბრალებდა, კიღამ გამსტრონგეს მე მაგის გამო. ძალიან დიდი ბოდიშ, მაგრამ ვინც ჩამოთვალეთ ახლა თქვენ ფაქტიურად ყველა იმ სამყაროში უკვე გაგავიდა მარილზე. მე რა გქონდეთ, მაგრამ ეს ესე იგი ან 300 წლის არის და ან რაღაცა ცუდ მომავალს უმზადებთ. იმიტომ რომ იმასთან ქონია, ამასთან ჯაზმა, ჯაზმა შემინახათ, ვარა 92 წლის ვარ ისე. ჯაზმა შემინა, ჯაზმა იცი. ჯაზი და თაფლი ინახავს თურმე კარგი. ჩიმი. ხო. ხო. მაყურებელი არ გვაპატიებს და 10 მეგაპატიებ რომ არ ახსენო. ეხლა ის ადამიანი. ხო იცით, ხალხო მაიკო. პირველი ქართული ჯაზმენი ჭიკუ აბესაძე. თერჯოლე უსა. ო, ვაიმე რა კაი კაცი. აბსურდ ჭიკო უნდა იყოს. იქეთ ბიჭო და მე უნდა ეს სასაული იყო ბაბუაჩი. ეთა შა ერთხელ ამითხა იცი პირველი ჯაზიო ვის შემოიტანა. ცრემლი მომდის რა. ჯაზიო ვის შემეიტანა მე და ბაბუაჩემა ჭიკო დენის ბოძეევი და მის კოლეგა იყო ელექტრიკი იყო ისიც. ხო და დენის ბოძე და რომი იკრა კაბელა რებ დებ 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 ე შეიყარა ჯა სამუზი. ხო ასე კი. კაბელმა მიიკრა, მა მიიკრა შენ კაბელმა გელა. სხვათაშორის ბაღდათის კულტურის ცენტრში და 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 ცენტრში ცეხი და ცენტრი ერთია მაგ მაგნაჭი და ბაბუაჩემი ძეგლი უდგას ხვები და მეტო რომ ყაყალობს კულტურის ცენტრი აკეთა ბაბუაჩემი იყო პირველი ჯაზი დაიცოდენ ხალბატონო მაიკო საქართველოს ჯაზი ბაბუაჩემი რომ ყოველ დილით წამოდგებოდა და აპა ჯაზს ვიბარებ ჯაზს ვიბარებო დიდი რუკორი დროის დაყოდა კაია სიცილის კაია ხორხოცის კაია სიყვარულის კაია მოფერებაც კაია მაგრამ უდაგებით ახლა და ბოლოს სიმღერა საყალია რიბი ტუ პი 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 არა ე ჯაზი არა ქალბატონო მაიკო მანქანა გავაჩერეთ სუდათ და უსიგნალები იქნება გაწიოს აბა აბა ეს შეჩამგან ტრუბონი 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 დიდი მადლობა ჯიმი აბა კარგად ვა აი თუ არ არის კუთხური ჯაზი აუცილებლად მე მგონი ამ შემთხვევაში მარტო ხოლოდ კუთხურია და ჯაზი არ ვიცი არის თუ არა ქალბატონო მაიკო მაიკო ეს მაიკო მაიკო როდი ზაფხულში პირდაპირ ქალბატონოს გარეშე შეგიძლიათ ჩემო კო მაიკო უღმეს მადლობა მინდა გადაგიხადოთ მე ხეს თქვენ მოგზანებისთვის უბრალოდ ვერ გაგიშვებ ფაქედა ეხა ამის ნოტაზე ნუ დამასრულებინებთ გადაცემას ძალიან გთხოვთ და ერთი კარგი შესრულება რომ მოვისმინოთ ჩვენს და ჩვენ ამ ახალ რეგონს თქვენგან დიდი მადლობა დაგჭირდება